Კონბურზე მომხდარი ავარიისას დაშავებული ტურისტების უმეტესობა, რომლებიც თელავში მკურნალობდნენ, სამკურნალო დაწესებულება უკვე დატოვეს. Რეფერალურ საავადმყოფოში რჩება მხოლოდ ერთი პაციენტი, რომელსაც ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა. დღის ბოლოს დაშავებულები ბელარუსის ელჩში მომოინახულა. კონბურზე მომხდარი ავარიის შედეგად სულ 25 ტურისტი დაშავდა. ისინი კახეთში თბილისიდან ტურისტული მარშრუტით მიემგზავრებოდნენ. Ციენც თელავის რეფერალურ კლინიკაში ჩაუტარდა ოპერაციული მკურნალობა, რომელიც პოსტოპერაციული მკურნალობის მიზნით დარჩება კლინიკაში. ერთი პაციენტის გადაყვანა მოხდა თბილისში შემდგომი მკურნალობის მიზნით და შემდგომი დაკვირვების მიზნით. პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ეტაპისთვის უმრავლესობა პაციენტებისა გაწერილი არის კლინიკიდან.